მე ვარ თამარ ლაფაჩი, კლინიკური ფსიქოლოგი, ფსიქოკონსულტანტი, ფსიქოთერაპევტი. საკმაოდ პატარა ასაკიდანვე მაინტერესებდა თუ რატომ იქცეოდნენ ადამიანები ისე, როგორც იქცეოდნენ, რატომ ფიქრობდნენ ისე, როგორც ფიქრობდნენ, რა გავლენას ახდენდა მათზე გარემო და ზოგადად რა განსაზღვრავდა ადამიანის პიროვნებას. აქედან გამომდინარე, სულ ვამბობ ხოლმე, რომ ჩემს პროფესიაში სწორედ ამ ჩემი პიროვნული თავისებურებების და ხასიათის და ინტერესების პოვნა შევძელი. ამიტომ, როდესაც დავასრულე სამედიცინო ტექნიკუმი, უმაღლესში სწავლა სამედიცინოზე აღარ გამიგრძელებია და ჩავაბარე იმ დროისთვის საკმაოდ ესეთ არაცნობილ და არაპოპულარულ პროფესიაზე, ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე და მას შემდეგ 2004 წლიდან ერთგულად ვემსახურები ჩემს პროფესიას. დიალოგში ვმუშაობ უკვე მეოთხე წელიწადია. ამ დროის მანძილზე დიდი ინტერესით, დიდი სიამოვნებით ვემსახურები ადამიანებს, ვეხმარები მათ თვითგამორკვევაში, საკუთარი თავის პოვნაში, იმ პრობლემების და სირთულეების გადალახვაში, რაც ცხოვრებაში ექმნებათ და თუ კი თქვენც ფიქრობთ, რომ გაქვთ რაიმე პრობლემა, რომელიც ფსიქოემოციურ მდგომარეობას, ქცევით დარღვევას უკავშირდება, რომელსაც დამოუკიდებლად ვერ უმკლავდებით, შეგიძლიათ მოგვმართოთ, გვანდოთ საკუთარი თავი და ვიმუშაოთ ამ პრობლემების გადალახვაზე.